Upaso samedicino gamoqlevebit ditshi ჯანდაცვის სამედიცინო ორგანიზებით სოფელში სხვადასხვა პროფილის ექიმები ჩავდნენ. გამოკვლევების ჩატარება ადგილობრივებს მთელი დღის განმავლობაში შეეძლებათ, ისინი ადგილზე მიიღებენ მედიკამენტებსაც. ჯანდაცვის სამედიცინო მათ მკურნალობის გაგრძელების ან ქირურგიული ჩარევის შემთხვევაშიც დაეხმარება. Пиранда бурс операция მაქვს გაკეთებული. გამეხარდა რომ მოვიდნენ, წამეთ მე გავესინჯები და რა თქმა უნდა მოყოლები მიიქნებით. დღევანდელი აქციის ფარგლებში, გარდა იმისა რომ მოხდება სხვადასხვა სპეციალისტების მიერ პაციენტების გასინჯვა, დიაგნოსტირება, ასევე საშუალება გვაქვს ჩატაროთ მათ ლაბორატორიული გამოკვლევები, ინსტრუმენტული გამოკვლევები ეხოსკოპიისა და კარდიოგრაფიის სახით და ასევე მიეცემათ საჭირო მედიკამენტები დანიშნულების მიხედვით. მიზანი აქვს ამ ჩვენი გამოცდის არის რომ ამ აქ მოსახლეობას ადგილზე მყოფ მოსახლეობას მაქსიმალურად შეუქმნათ სამედიცინო მომსახურების ადგილზე მიწოდების კომფორტი რომ მათ არ კონდეთ სხვადასხვა ექიმ სპეციალისტების ძებნაში თქვათ ისეთი პრობლემები